საგანგებოში ოხოდრა განათლების სამინისტროში დიმიტრი შაშკინმა ჯანდაცვისა და თავდაცვის მინისტრები, ასევე შინაგან საქმეთა და გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილეები მიიღო. Რას გულისხმობს საჯარო სკოლებში დასანერგის სამოქალაქო თავდაცვისა და უსაფრთხოების ახალი სასწავლო კურსი. Ეს შეკრების მთავარი თემა იყო. ნინო შურღაია ესწრებოდა სამინისტროში ჩატარებულ უწყებად შორის შეხვედრას. ნინო, როდიდან დაინერგება ახალი კურსი სკოლებში? Ახალი კურსი სკოლებში დაინერგება 2010 წლის სექტემბრიდან. Მანამდე კი განათლების მინისტრი ჯანდაცვისა და გარემოს დაცვის მინისტრებთან ერთად, ასევე შინაგან საქმეთა და გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილეებთან ერთად და თავდაცვის მინისტრთან ერთად განიხილავდა ამ კონცეფციას. Როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, ახალი კურსი სამოქალაქო თავდაცვა და უსაფრთხოება მოსწავლეებს მიეწოდებათ სამ ეტაპად. Პირველი ეტაპი ითვალისწინებს საგზაო მოძრაობის წესებს და უსაფრთხოების წესებს, ასევე პირველადი დახმარების აღმოჩენას. Მეორე ეტაპზე უკვე მოსწავლეები მიიღებენ ინფორმაციას სამოქალაქო თავდაცვის შესახებ, ასევე ისინი ისწავლიან რადიაციულ ნივთიერებებს და ისწავლიან თუ როგორ უნდა მოექცნენ იმ შემთხვევაში, თუ მსგავსი ნივთიერებები აღმოაჩინეს, ხოლო მესამე ეტაპზე ისინი მიიღებენ ინფორმაციას საქართველოს ჯარისა და მისი შეიარაღების ისტორიის შესახებ. Როგორც ჩვენთან საუბარში აქ შეკრებილი მინისტრები აცხადებენ, ეს არის საკმაოდ კარგი წამოწყება და აუცილებელია და სავალდებულოა მსგავსი ინფორმაციის მიღება მოსწავლეებისთვის, მით უმეტეს მას შემდეგ, რაც 2008 წლის აგვისტოს შემდეგ საკმაოდ ბევრი შემთხვევა დაფიქსირდა იმისა, რომ მოსახლეობა ნაღმი იპოვა და იყო საკმაოდ ბევრი აფეთქების შემთხვევა და მსხვერპლი. Რუსეთის გასვლის შემდეგ ძალიან ბევრი ტერიტორია დარჩა გაუსუფთავებელი, ესე რომ ვთქვათ, უხეშად, იგივე რადიაციული ნარჩენებისგან და ასევე იარაღისგან. Და სამწუხაროდ ისევ და ისევ პირველი რისკის ჯგუფში შედიან ბავშვები, რომლებიც თამაშობენ ამ იარაღის ნარჩენებთან ან რადიაციულ ნარჩენებთან და სამწუხაროდ ახაც ხშირად გვაქვს მათი დაზიანების ფაქტები. გარემოს დაცვის სამინისტრო არის პასუხისმგებელი კატასტროფების მართვის გეგმაზე, შესაბამისად ამ კომპონენტში იქნება ჩვენი მონაწილეობა, აგრეთვე იქნება რადიაციული უსაფრთხოების კუთხით. სამწუხაროდ რუსეთმა დაგვიტოვა დაბინძურებული ტერიტორიები და ბავშვებმა უნდა იცოდნენ რას საფრთხემოა ამას და როგორ უნდა იმოქმედონ. ეს არის აბსოლუტურად ნორმალური პრაქტიკა, რომ სკოლის მოსწავლეებმა და ახალგაზრდებმა ამ ასაკში იცოდნენ რა უნდა გააკეთონ მსგავს სიტუაციაში, როცა ვიღაცა გახდება ცუდად, როგორ აღმოჩნდნენ პირველადი სასწავლო გადაუდებელი დახმარება. ალბათ იქნება კიდე სხვა ტიპის მოდულები და ეს იქნება ჩვენი ნაწილი ძირითადად აი ამ საგანში. კონცეფციაზე მუშაობა აპრილის თვეში დაიწყება, დამსრულდება, რის შემდეგაც შეირჩევა რამდენიმე საპილოტო სკოლა და სწორედ ამ სკოლებში დაიწყება ამ საგნის სწავლება. Როგორც ჩვენთან საუბარში განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკენი აცხადებს, მსგავსი გამოცდილება არსებობს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და ასეთი საგნები ისწავლება, მათ შორის ასეთი საგნები ისწავლება ისრაელში და ამ კონცეფციაზე მუშაობენ არამხოლოდ ადგილობრივი სამინისტროები, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციებიც.